ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2017 წლის 25 დეკემბრის მიშვიდე დადგენილებაში ცვლილების შეტანის თაობაზე მოხსენებელი ქალბატონი ნარა ჯანდურია. შევიდა ცვლილება მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის პროგრამებში. შესაბამისად შევიდა ცვლილება ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტში 2018 წელს განსახორციელებულ სოციალურ და ჯანდაცვის პროგრამებში, კერძოდ შემცირდეს პროგრამის უსინათლოების მატერიალური დახმარება, კომუნალური გადასახადების დასაფინანსებლად ხარჯები 2000 ლარი და განისაზღვრეს 25700 ლარი. შემცირდეს საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაცია და მოვლა შენახვა, გზები და ხიდები 130000 ლარი და განისაზღვრეს 719000 ლარი. შესაბამისად შევიდა ცვლილება ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტში 2018 წელს მშენებლობის ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის კუთხით განსახორციელებულ სამუშაოებში. კერძოდ შემცირდეს გზის, ასფალტო-ბეტონის საფარის კაპიტალური რემონტი 130000 ლარი და განისაზღვრეს 156000 ლარი. შევიდა ცვლილებები სოციალურ პროგრამებში, კერძოდ ახალშობილთა ოჯახების დახმარების პროგრამიდან ამოღებული იქნა შეზღუდვა ქალაქ ფოთში 2018 წლამდე რეგისტრირებული სოციალურად დაუცველი ოჯახები და ერთჯერადი დახმარება 100 ლარის ოდენობით გაეწიოს ყველა ახალშობილთა ოჯახს. 5 და მეტშვილიანი ოჯახების დახმარების და მრავალშვილიანი ოჯახების ყოველთვიური დახმარების პროგრამიდან ამოღებული იქნა შეზღუდვა ქალაქ ფოთში 2018 წლამდე რეგისტრირებული ოჯახების და დახმარებები გავრცელდეს ყველა მრავალშვილიან ოჯახზე.